ნანუკა ჩაგვერთობა და ნამდვილად არის შენი სფერო. კი, ეს ჩემი სფეროა. ნანუკა, ის დაპირებული ღორის ნეკნები, რომელიც ჩვენ დაგვპირდი, თუ შეიძლება მაჩვენე. ელემაყურებლებს, დილამშვიდობის ნანუკა. და ჩვენ როგორც უკვე გითხარით, თაწმინდის პარკში ვიმყოფებით, რესტორან ფუნიკულორის კომპლექსში და როგორც დაგვპირდით ღორის ნეკნებს მომამზადეთ ეხლავე. ნიკა, მოდი დავიწყოთ მომზადება ღორის ნეკნების. მანამდე კი ავხსნათ ჩვენს მაყურებელს, ვინც ეხლა შემოგვიერთს და რა მომამზადეთ? ეს არის მარინადი, რომელიც გვჭირდება აუცილებლად ღორის ნეკნების. ისე არ გამოვა. ეს კერძი არ გამოვა ყოველ შემთხვევაში. ეს კერძი არ უცებ ჩამოვთვლი, ახლა რა გამოვიყენეთ? ეს არის სოიოს соуსი, სამი კოვზი დაახლოებით ზეთით სამი სუფრის კოვზი, ერთი კოვზი თაფლი და ღვინო 1/2 ლიტრა. არ მოგერიდოთ და ასღით ღვინო, იმიტომ რომ სუნელებს რაც შეეხება ძალიან ბევრი სუნელი გამოიყენა ნიკამ, რაც გემოს არ აფუჭებს. ხო, სუნელებია და გავიწყდა, თითო კოვზი უნდა, წეღან ჩამოვთვალეთ რა სუნელები იყო, შავი პილპილი, აგერ კაცი ხედავთ, ციცაკა, კურკუმი, პაპრიკა და მარილი. სუნელები უკვე ჩენიცი. მოდი, ეხლა დავამარინადოთ ეს ჩვენი ღორის ნეკნი. მოდი, დავი, დაიწყე შენ და მანამდე კი ნიკა რას გააკეთებს გითხარი. მე გავაკეთე ბოსტნეულის სალატს, რომელიცაც ქვია კოლესლოუ სალატი. მოდი, დაიწყე შენც ბოსტნეულის სალატის მომზადება, აი ესე დამარინადდა ჩვენი ღორის ნეკნი და დაახლოებით რამდენი წუთი უნდა გავაჩეროთ? წუთი არა, 24 საათი. ანუ 24 საათი. ანუ წინა ღამით უნდა მომამზადოთ და დამარინადებული დავტოვოთ და დილით უკვე მზად იქნება. ეს მთელი არომატები გაუჭდეს ამ ფორჩში. რა ეხა ესე უცებ რო შეწვა? ის ყველა სუნელის, მრავალფეროვანი სუნელი, რაც ჩვენ გამოიყენე, ღმინო, სოია соуსი, თაფლი და ზეთი, ყველაფერი უნდა იგრძნობოდეს, როგორც მივხვდი. და აუცილებელია 24 საათის განმავლობაში გავაჩეროთ, ანუ წინა ღამით შეგიძლიათ მომზადოთ თავისუფლად. ნიკა ახლა აკეთებს ბოსტნეულის სალატს, რომელიც შედგება სტაფილოსგან და კომბოსტოსგან და ძალიან მარტივი მოსამზადებელია. იხეხება ეს ყველაფერი, შენ ისე სწრაფად დახიღერო, ვერ მოასრო, ჯერ მოაპერატონა ეჩვენებინა. თუმცა ეს არის დახიხილი, მოდი გოჩა ეს ვაჩვენოთ. აი ესე გამოიყურება დახიხილი, სტაფილო და კომბოსტო. დაახლოებით რამდენი ჭირდება ერთი ადამიანის უ ერთი ადამიანის რუფას დაახლოებით 100-150 გრამი, ეს თითოეულ ბოსტნეულს რომ შეურიოთ ერთმანეთს საკმარისი იქნება. აქ გამოიყენე შემწვანილი თუ არ ჭირდება? შემწვანილი გამოიყენებ ეხლა და ხალხს წითელი ხაფი აუწყდება. და ხაფიც ემატება. აქ გვაქვს კარტოფილი, რომელიც არის თავარი შემადგენელი ღორის ნეკნის გარნირის სახით. კი, გარნირის სახით. და მოდი გითხარი როგორ უნდა მომამზადოთ, რაც განსხვავებულად მექსიკურ კარტოფილს გამოყენება არ არის. მექსიკური, ეხლა მექსიკური რო ვთქვა, შეიძლება სხვა ეგონოს რომ ახლა მექსიკური. არა, სამდეში არის უბრალოდ დაჭრილი როგორც მექსიკური. კანიანა, გარეცხილი კარგა და სამკუთხედებად ესე დაჭრილი. ლამაზად. და იმ შემთხვევაში ხა დიასახლისები რა თქმა უნდა ამ ყოლაფერს გასქურასთან მომამზადებენ და გვითხარი რამდენი ზეთში იწვება, არ იწვება, როგორ უნდა თუ დაახლოებით რამდენი ხანჭი? ჩვენ პირობებში რესტორნებში ბევრი რა თქმა უნდა ბევრი ზეთში იწვება, სახლის პირობებში სასურველი. არა, სასურველი ბევრი ზეთი. ხო, ანუ როგორც ზე ბევრი ზეთი, ხო, იმიტომ რომ სტანდარტად რო შეიძლება ხო და რა თქმა უნდა კანიც უნდა ქონდეს აუცილებლად კარტოფილს, კანიანად იწვება და ამ შემთხვევაში რამდენი წუთი გვჭირდება? დაახლოებით 15 წუთი. 15 წუთი სახლის პირობებში გასქურაზე შეგიძლიათ თამამად მომზადოთ ასეთი სახის კარტოფილი. ჩვენი ნეკნები მზად არის დამარინადებული, რომელსაც რა თქმა უნდა დროის სიმცირის გამო ჩვენ ვერ მომოსწარეთ 24 საათი გავაჩერეთ. ჩავთვალოთ რომ 24 საათი იყო. მომზადების პროცესი განაგრძო. ნიკასთან გადავინაცვლებ ეხლა ბოსტნეული სალათიც მზად არის. შეგვიძლია და სტაფილოს დაუმატე წითელი ხახვი და ოქრა ხუში და შევაძავებ ეხლა ცოტაოდენ ძბრით და ზეთით. მარსდას ეც ვიყენებთ ამ შემთხვევაში. იქით ნიორი გაქვს და ნიორსაც ხომ არის? ნიორი მარინადში გამოვიყენებთ ზეღან. სალატში არ გვინდა ნიორი. სალატში არ გვჭირდება. კარგი, მზად არის ჩვენი ბოსტნეული სალათი. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ რესტორან ჩელაში, ან ჩელა ფუნიკულორში, რომელიც არის ხუთი კვების ობიექტისგან შედგება, რა თქმა უნდა ფუნიკულორის კომპლექსი. მოკლედ ჩამოგითვლით და თქვენს დამეხმარებით, რა თქმა უნდა, გავაცნოთ უკეთ თქვენს ტელემაყურებლებს. ეს არის ქართული სამზარეულოს. უგემრიელეთ, უგსურთ რომ ქართული სამზარეულოს უგემრიელესი კერძები დააგემოთ, მაშინ აუცილებლად აქ უნდა მოგზანდეთ, სადაც ჩვენ ვიმყოფებით. ეს არის ჩელა ფუნიკულორი და აქ უგემრიელეს ქართულ კერძებს დაგახვედრებენ. თუმცა ოდნავ განსხვავებული გაფორმები და არატრადიციული ქართული, თანამედროვე ქართული კერძები. თანამედროვე ქართული კერძები.
სახით. ასევე თუ გსურთ რომ უგემრიელესი პურფუნთუ შეულები, ეგრეთ წოდებული პონჩიკები, რომელიც არის საფირმო თქვენ და ყველა მისის და ასევე უგემრიელესი ხაჭაპური, შეგიძლიათ პური გულიანს ესტუმროთ, რომელიც აქვე მდებარეობს გვერდით, ერთი შენობაშია ყველაფერი. ასევე არის წვეულებათა დარბაზი, სადაც შეგიძლიათ საკმაოდ პომპეზური წვეულება გადაიხადოთ. ასევე არის რესტორანი ფუნიკულორი, სადაც კიდევ უგემრიელეს კერძებს ამზადებენ, მაგრამ აქ არის კიდევ ძალიან საინტერესო, რომ ახალი ინგრედიენტებით ამზადებენ ქართულ კლასიკურ კერძებს, უმატებენ ახალ ინგრედიენტებს და ძალიან საინტერესო იქნება მათი დაგემოვნება, მე ვფიქრობ. და ასევე არის ლაუნჯ ბარი, რომელიც საუკეთესო ადგილია მგონი დასვენებისთვის, რადგან მრავალფეროვანი კოქტეილებით გაგიმასპინძლებენ და ულამაზესი ხედით დატკვებით თბილისი აქედან ყველაზე ლამაზად ჩანს, მე ვფიქრობ. და ასევე არაჩვეულებრივი ტერასა აქვს, საიდანაც შეგიძლიათ თამამად დატკბეთ ამ არაჩვეულებრივი ხედით, ხომ ეთახლებიან ყველა? ჩვენ 24 საათი ამ ეს ყველაფერი არის თქვენ გემოვნებაზე დამოკიდებული, რომელ ობიექტს ესტუმრავით, ყველაფერი არის ერთ სივრცეში და ეს მომწონს ყველაზე ძალიან, იმიტომ რომ ყველაფერი ერთ სივრცეში ძალიან კარგია და ნებისმიერი ადამიანს ასაკის და ნებასრულზე დამოკიდებული, რომელ ობიექტს ესტუმრავით, ყველა ასაკის ადამიანს ელოდებიან აქ. მოდი ჩვენი ჰორსის ნეკტებს დაუბრუნდეთ, მზად არის ყველაფერი, ხო? და შეგვიძლია უკვე შევდგათ ეს ღუმელში გრილს. ეხლა რა ხდება? ეს გრილი ალბათ სახში არ ამგონია, ვერს კონდეს, მაგრამ ჩორბიო ტაფაზე შეგიძლიათ, გახურებულ ტაფაზე მობრაწოთ გარედან, აი ესე იდება გრილზე, აი აშუშხუნდა. ეს არის გახურებული უკვე? კი, გახურებულია და საკმაოდ დიდ ტემპერატურაზე, ხო? და დავზოლავთ, ეგრე თქვა, ეხლა დაუბრაწავ და შემდეგ შევდგავ დუღუმელში 190 გრადუსზე 40 წუთი. იცი რა მაინტერესებს ნიკა, ცხიმი არ ჭირდება ამას, ხო? ალბათ პირდაპირ ვათავსებ ტაფაზე, იმიტომ რადგან დამარინადებული. უკვე ცხიმი, კი, უკვე დამარინებულია. ცხიმი არ ჭირდება, ამ ყველაფერს ვათავსებ პირდაპირ გრილზე. რა თქმა უნდა, სახლში ვისაც არ გვაქვს გრილი, ჩვეულებრივად როგორც ნიკამ აღნიშნა, ტაფაზე მოვამზადებთ გასკურაზე და დაახლოებით რამდენი წუთი უნდა? 5 წუთი დაახლოებით მაქსიმუმ გრილზე. და 40 წუთი უნდა დოხოგაში 190 გრადუსზე. 40 წუთი ჭირდება აუცილებლად. კარგი, მოდი შეგვიძლია გადავინაცოთ ღუმელში შევდოთ, ხო? ეს უკვე მოვათავსებთ ახლა ღუმელში. მეორე მხრიდანაც. ვაიმე, როგორი სურნელი აქ და როგორი ხორცი. გოჩას დარწმუნებული ვარ, ერთი სული აქ როდის დააგემოვნებს გოჩს, ძალიან მალე დააგემოვნებ ამ ყველაფერს. კარგი. კარგი, ეს არის ზარ. მოდი ბოსტნეული სალათიც გადმოვიტანოთ აქეთ. ეს დაგჭირდება რა ღუმელს თუ ეს უბრალოდ გარნირის სახეთი? გარნირი იქნება ბოსტნეული და კარტოფილი, ეგრეთ წოდებული მექსიკურ სტილში დაჭრილი და შემწვარი ბევრ ზეთში. ღორის ნეკნების მომზადება შეიძლება სხვა გარნირთან ერთად თუ აუცილებლად, ხო, ეს ბოსტნეული ამ სახის ბოსტნეული არ არის აუცილებელი? კარტოფილი და ბოსტნეული ადამიანის გემოვნებაზეა დამოკიდებული, ვის რა მოსწონს და ვის რა უყვარს. რა თქმა უნდა, და არ მათ არჩევანზეა დამოკიდებული. ნიკა, მზად არის ჩვენი ღორის ნიკნები? ვაიმე, აი ესე გამოიყურება. ოდნოსე მოვათავსოთ. ეს კი მოვათავსოთ და ვათავსებთ ღუმელში, რომელიც 40 წუთის შემდეგ იქნება მზად. და გრადუს რამდენ გრადუსზე უნდა იყოს? 190 გრადუსი აგენ მოცემული გვაქვს, თუ ხედავთ კაცში. 190 გრადუსზე უნდა დავაყენოთ ჩვენი გასქურა ამ შემთხვევაში, სახლის პირობებში, ვინც დააპირებს ამის მომზადებას და 40 წუთში იქნება მზად. მოდი, რადგან დროის სიმცირის გამო ჩვენ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ მომზადებთ, მაგრამ ჩვენ გვაქვს გამზადებული, ხო? და მოდი ვაჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებელს. არა, მოდი ვაჩვენოთ, თუ შეიძლება შემოიტანე. და ესე გამოიყურება საბოლოო ჯამში და გაფორმებასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც მივხვდი თქვენთან. ვიზუა, აი ესე გამოიყურება, რა ლამაზია და ეს არის ერთი ადამიანისთვის განკუთვნილი. არა, ერთი ადამიანი არ ამგონია ამას მოერე. გაჩნი ადამიანსაც ახლა, მაგრამ არა, გაჩნია, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც მივხვდი ერთი ადამიანისთვის არის. ხუთი ადამიანი თავისუფლად მოერევა ამ ულუფას. მართლა? მარტო, ხო, კი, რა თქმა უნდა. კარგი, და ესე გამოიყურება. Ну, მე გოჩა ჭაბუკა თქვენ შემოგვერთებით, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს დავაგემოვნებთ აუცილებლად. აი ესე გამოიყურება ბოსტნეული კარტოფილი და ასეთი არაჩვეულ ბრივი ხორის ნეკნები დარწმუნებული ვარ, მაგრამ ჩვენ ტელემაყურებლები დიასახლისები აუცილებლად მოამზადებენ. მოკლედ მე უნდა დაგემშვიდობოთ სასიამოვნო და პოზიტიური და ენერგიულ დღეს გისურვებ. დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო რჩევები მიიღეთ. გემშვიდობები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. არაჩვეულებრივია რომ თქვენ ამას დააგემოვნეთ, მაგრამ ერთადერთი რაღაცა მინდა თქვა, რომ აი ესეთი შენი ჩართვები ჩვენ ნერვულ სისტემაზე მოქმედებს და კუჭუკანა ჯიბარი ზიანდება ყოველ დილას. არ შეიძლება ესე. მე მაპატიეთ რა ვქნა. რა გავაკეთოთ? მაპატიე. ჰა? ძალიან კარგი, დიდი მადლობა, ძალიან. მე ერთი ძალიან დიდი.
ძალიან კარგი ის მასტერკლასი იყო მეწოდებული ჩემთვის. დღეს შევაპიცკინებ და შეშაშხავ.